მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ვაგრძელებ ჩემს საავტორო გადაცემას ჩემო აფხაზეთო. დღეს ჩვენ ვყავთ ძალიან საინტერესო სტუმარი, ბატონი რამაზ ხუროძე, აკადემიკოსი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი, დღეს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი. Ესა უამრავი გამოგონებით და უამრავი შრომების ავტორი. Ეს არის პიროვნება, მეცნიერი, მეცნიერების ორგანიზატორი. Ეს არის პიროვნება, რომელიც დღეს იქ, სადაც ყველაზე მეტად ჭირდება ქვეყანას თანადგომა, ჭირდება საღიაზრი, ჭირდება ინოვაცია, ჭირდება ხვალინდელი დღის რწმენა და რა თქმა მეცნიერებათა აკადემია მას ყველაფერს ძალიან კარგად აკეთებს. Ჩვენი უძვირფასესი და დიდი მეცნიერის ბატონ როინ მეტრეველის თავკაცობით და მათთან ერთად ბატონ ლადო აკადემიკოს ლადო პაპავას თავკაცობით. Მე ძალიან ბედნიერი ვარ დღეს მოგესალმებით ბატონო რამაზ, რომ თქვენ მომზადდით გამონახეთ თქვენი ძვირფასი დრო იმისათვის, რომ მოსულიყავით და ჩვენ სტუდიაში ჩვენ გვესაუბრა გარკვეულ თემებზე, ისეთ თემებზე, რომლებიც თქვენთვის ძალიან და ჩვენთვის და ჩემი ტელემაყურებლებისთვის ძალიან საინტერესოა. Და უპირველეს ყოვლისა მე მინდა ჩემ ტელემაყურებლებს ვაუწყო, რომ გუშინ იყო საქართველოს ეროვნული გმირის ცოტნეიდობის ფუძემდებლის, მე ვიტყოდი ასე, რომ მართლაც საქართველოში დიდი ჟიური შარტავას დაბადების დღე, მას გუშინ 80 წელი შეუსრულდა დაბადებიდან. Და გუშინ სწორედ ბატონ ვახტანგ ყოლბაიას, აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს დეპუტატის თაოსნობით და მისი უშუალო ორგანიზატორობით გუშინ ჩატარდა შესანიშნავი შეხვედრა საქართველოს პარლამენტში და იმ პარლამენტში, სადაც ჩვენც და ბატონი რამაზიც იქეცებოდა, ბატონმა რამაზმა ბრწყინვალე სიტყვა წამოთქვა და მე დღეს მინდა სწორედ ამით დავიწყო ჩვენი საუბარი. ბატონ რამაზ, კიდევ ერთხელ მოგესალმები და მინდა დავაფიქსირო დიდი პატივისცემა თქვენს მიმართ, დავადასტურო ის, რომ ჩვენ გუშინ მართაც ძალიან დიდი შეხვედრის მოწმენები ვიყავით და თქვენთან ერთად მე თქვენი ვენა მორჩილი მეც გახდეთ იქ და იქ თქვენი გამოსვლა იყო შტამბეშდავე ჟიურ შარტავასთან მიმართებაში. თქვენ იმ უნივერსიტეტის რექტორი, სადაც თქვენ მზადდებოდით, ის უნივერსიტეტი დაამთავრა თავი დროზე ბატონმა ჟიური შარტავა და იქ ჩამოყალიბდა ის პიროვნებად, იქ ჩამოყალიბდა ის ახალგაზრდების ლიდერად და მე ძალიან დიდ პარტიულ მოღვაწედ და სახელმწიფო მოღვაწედ. და მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, როდესაც მან ააშენა ისეთი ქალაქი, ახალგაზრული ქალაქი შავნაბადა სახელწოდები და მაშინ ძნელაძე სახელს ატარებდა ეს ქალაქი და ეს თვითონ ფაქტობრივად ეს გეგმაში არც კი ყოფილა, ბიუჯეტ საბიუჯეტო გეგმაში ისე მოხდა ამ ქალაქის აშენება და ამის ყველაფრით თავკაცი იყო ბატონი ჟიური შარტავა. და მე მასთან შეხვედრები ხშირად ტარდებოდა ხოლმე ამ ქალაქში და მე ერთ შეხვედრაზე ვესტერბოდი და მქონდა ბედნიერება ჟიური შარტავას გასათნახევრიანი გამოსვლისთვის მოვესმინა. Და იქ როდესაც ის გამოვიდა, ეს ისე იმან იმ დროისთვის ის უკვე ეტყობოდა, რომ ის ეპოქას უსწრებდა. ის დღევანდელი გადასახედიდან ის თუ დღესაც სადმე შემონახულია და ის დღეს თუ ვინმე მოუსმენს მას, ის ნახავს დღევანდელ კონტურებს. დღევანდელი ჩვენი განვითარებით ძალიან დიდ სივრცეებში გასვლას. ანუ დღევანდელი დღევანდელობა მან მაშინაც ეწინასწარმეტყველა. თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ როცა ადამიანი ზეგარდმონი წითარით დაჯილდოებული, ის ყოველთვის ეპოქას უსწრებს და ის ეპოქის ასე ვთქვათ, იმ ეპოქის შვილი არ არის მარტო, სადაც დაიბადა. ის არის მომავალი ეპოქის შვილი და ზუსტად ასე შეიძლება ითქვას ბატონ ჟიური შარტავაზე. ბატონო რამაზ, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ჟიური შარტავა იყო მართლაც დიდი პიროვნება. რას გვეტყოდით თქვენ, თქვენი აზრით, თქვენი გუშინდელი დაფიქსირებული აზრი ჩემთვის ძალიან და ტელემაყურებლების საინტერესოა და დღეს გითხარით, მოგვიღებით ამ პიროვნების შესახებ, ჩვენი ეროვნული გმირის შესახებ. უპირველესად მივესალმები ტელემაყურებლებს დიდი პატივისცემით. როგორც მოგახსენეთ, ბატონმა მურვანმა გუშინ ჩატარდა ეროვნული გმირისადმი მიწვრილი დაბადებიდან 80 წლის აღსანიშნავი წაღამ. დავიწყებ იმით, რომ ბატონ ჟიური
გამორჩეული პიროვნება იყო. Აი ყველა ბატონმა მურვანმა შესანიშნავად ჩამოაყალიბა ახლა. Შეაზრე რომ იგი ეპოქას უსწრებდა ეს. Არა საინტერესო მიგნება. Ერთი რამ მინდა ვთქვა რომ აი თავიდანვე გუშინას თქვი და ნაცას გავიმეორებ და კიდე რაც გამორჩა და გუშინ ვერ ეტეოდა რეგლამენტში იმასაც მოგახსენებთ. Პირველივე კურსიდან, როგორც კი ჩვენ თანაკურსელები, თანაჯგუფელები ვიყავით და უნდა გითხრას, რომ პირველივე კურსიდან უკვე ჩანდა, რომ ეს იყო განსაკუთრებული თვისებებით შემკული ადამიანი. Აი, უკვე ჩანდა მასში ლიდერი, აი გამოკვეთილად ჩანდა ლიდერი და ლიდერები იშვიათად ჩნდებიან. Лидери იბადება ფსიქოტიპი ლიდერის, მისი მენტალობით. იბადება ეს თვისებები ბევრი რამის ჯამია. სხვადასხვა ბატონობას მეცნიერება დაამტკიცეს, რომ 100-დან შეიძლება 5 იყოს ასეთი. Ну, შეიძლება 5-ს არ იყოს და ნაკლებად. შეიძლება 5-ც არ იყოს. 5-ც არ იყოს. შეიძლება 100-დან იყოს 2. მე ასე მგონია, რომ მე ვამბობ აი ესეთი ძალიან ისეთ ლიდერებზე იმ მასშტაბის, როგორც ჟიულ შარტავა იყო. То есть ლიდერი შეიძლება ლოკალური ლიდერებიც იყოს რაღაც, მაგრამ აი მე ვიძახი ძალიან განზოგადოებულად და ძალიან ფართო გაგებით. Ისე რომ თავიდან როგორც სტუდენტი, შესანიშნავი სტუდენტი იყო, აი არაჩვეულებრივად სწავლობდა ავტომატიკის და გამოთვლითი ტექნიკის ფაკულტეტზე, ეს იყო ძალიან მაშინ იხრისხებოდნენ ამ ფაკულტეტზე ყველაზე წარჩინებული სტუდენტები. ძალიან რთული ფაკულტეტი იყო. ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მათემატიკა იყო სრულად როგორც უნივერსიტეტში და პლუს ამას ტექნიკური საგნები, კომპიუტერული ტექნოლოგია მარტივაში სულ ახალი იყო. მაშინ მკვიდრდებოდა ეს. აქედან დაიწყო უნდა გითხრათ საქართველოში საერთოდ საინფორმაციო ტექნოლოგიების და კომპიუტერული ტექნოლოგიების განვითარება. ისე რომ ეს სწავლაში გამორჩეული იყო ნამდვილად და ახლა შეიძლება გაიჟღეროს, მაგრამ აი ლეინური სტიპენდიატობა, ახლა მაშინ ასე ქვიოდა სტიპენდია, სულ აი ტექნიკურ უნივერსიტეტსაც 30,000 სტუდენტი სწავლობდა იმ დროს. Сол იყო ერთი ან ორი ასეთი სტიპენდიატი და უკვე მესამე მეოთხე კურსზე უკვე ჯეული იყო გამორჩეული როგორც სწავლეთ უკვე საზოგადოებრივი საქმიანობით. მე ისე თუ და გითხრათ რომ აი ის დიდი გზა გაიარა მან სანამ გახდა ლიდერი და სანამ აი ახალგაზრდობის ლიდერი გახდა როგორც მაშინ იყო და ნამდვილად იყო ლიდერი აი გუშინ მე ბერამე მართალია მეც არ ვიცოდი როცა ბატონო ვაჟალოთკი პარცე ჩვენი აკადემიის აკადემიკოსი და სახელმწიფო სრობილმა საზოგადო სახელმწიფო აი ჩამოთვალა ის ეროვნული ცენტრები რაც ბატონმა შეულებ შექმნა ეს თეატრები განსაკუთრებული რაღაც ესე თქვათ ასამბლეები აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი თუმანიშვილის თეატრი შესანიშნავად ყველაზე წარმატებული ის არის ავტორი ამ თეატრის შექმნის და დაფუძნების ინიციატორები სხვა ხო ჩვენ მოვისმინეთ გუშინ აი რამდენი რამ შეძლო მან იმ პერიოდში ეროვნული ნამდვილად ქართული საქმის კეთება შეძლო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი მე როდესაც უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ში მოგვიწია ცხოვრება და დავიწყეთ და ეს იყო მართლა ძალიან დიდი გარანტეხის პერიოდი და ძალიან დიდი სიხარულის უნდა გითხრათ ჩვენ ყველანი ახალგაზრდები ვიყავით მაშინ და აი ყველა ვიყავით ახტაცებული აქტუალური ასეთი ერთიანობა ერის როგორც მაშინ იყო ეს რაღაც უიშვიათესია აი ყველა ერთ-ერთი სულისკვეთებით ვიყავით აი ამ მოვლენის მიმართ და აი მაშინ რაღაც ბატონ ჟიულის ქონდა რაღაც პაუზა საზოგადოებრივი საქმიანობის და აი დაუბრუნდა მეცნიერებას რაღაცნაირად და აი იმ წლებში შეძლოთ დისერტაცია დაიცო დისერტაცია რაღაც არაჩვეულებრივად აი ბრწყინვალეთ მაშინ მე ამ საბჭოს წევრი ვიყავ სადისერტაციო საბჭოს და აი განშიფრებული ვიყავი ისეთ რთული საკითხებზე იყო ეს დისერტაცია ну შემდგომში იყო მისი წასვლა უკვე აფხაზეთში თავრომის თავმჯდომარედ ძალიან მე ვთვლი რომ ეს იყო ძალიან სწორი ნაბიჯი რომ
ხელისუფლება ანტონ ჟიულს დააბალა აფხაზეთში წასვლა და მან ბევრი საქმე გააკეთა აფხაზეთში. ეს სამრად არ ჩამოსულა, ახლა გუშინაც გაიჭირა რა ფორტაჟურისა. შესარიგებლად იყო ეს, შესარიგება გვინდოდა. ნამდვილად ვორიგებისთვის იყო ჩასული, მაგრამ ნუ მოხდა დაიწყო ომი და ვეღარა ჩაება ამ ომში და ამ უბედურებაში. Მე ერთი ფრაგმენტი მინდა გავიხსენა, გუშინ არ მითხობს ეს. Da, gura panjiki ze mogiqva ertseti detali rom ai me chven me ikvikhabio tsentrshi rots es ukve shemodiotnen es garashi zalebi tentruli zalebi da ro shem gamovedio shevkhta jiuli jiuli shartavo da mami alasania da sadmedi khato kitkhivdo ai unashi dabrundet iko tsentrshi sokhumis tsentrshi მთხარიო მე რომ სამბედი ხართ ეს იგი უკვე შემოსულები არიან თითქმის და დაკავებული აქვთ და სახიფათო არა ძალიან ისეთი ვითარება არისო ძალიან დაძაბული და რა მოხდება გაცვლას სამბედი ხართ არა ვერ დავტოვებო ჩემ ხალხსო იგი და უნდა აუცილებლად უნდა შევწავედეთო და ნუ ორივე დავიშიროთ წავედნენ და ნუ მე ისეთ ეს პრობლემები რაც გამიტარდა დია ჩემში აღთავებას იწვევს ისიც, რომ აი როგორი მედგრად იომა ქართველობა. პრაქტიკულად ჩვენ ჯარი მაშინ ესეთი რეგულარული ჯარი არ ყავდა, იყო მოხალისეები, ახალგაზრდობა, ანთებულები, რომ აი სამშობლოსთვის ერთიანობის და ქართულმა ენთუზიაზმები უფრო იყვნენ რასაკვირველი და როგორ გაუძლეს 13 თვე აი ამ ტრის რეგულარულ ჯარებს, იქიდან მხრიდან ლებედი და აი ვიღაცი ავღანეთ გამოვლილი ჯარისკაცები, ნაომარი და გამოცდილი ხალხი და 13 თვე ეს ხო არ იყო ერთი და ორი დღე და გახსოვთ ალბათ რომ გენშტაბი რუსეთის გამოსცემდა რომ აი ახლა ეთქვირაში ამა დაამთავრებთ ეთქვირაში და ეს რეპერსონ დაამთავრეს ეს იყო დიდი გმირობა, დიდი გმირობა. ანუ დღეს უკვე ვითარება ისე არ ჩვენ შედობიანად უნდა დაბრუნდეთ აფხაზეთში, ასაკურელია ჩვენ ძმებთან იქაურ აცხოვრულებთან ყველასთან. ცოტა არის ხოლმე ტერმინი, ჩვენ დაბრუნდები, ჩვენ შედობიანად ვაპირებთ დაბრუნებას, ისევე როგორც აფხაზები დაბრუნდებიან თბილისში, აფხაზები დაბრუნდებიან ხევერგან, სადაც კი საქართველოს. დასაკურელია. ჩვენთან ერთად იქნებიან აკაც, იქაც, იქაც. ბატონო ეს ეს აუცილებლად მოხდება და მე ამის დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ბატონო რამაზ, დასაკურველია თქვენ ასე ბძანათ მართაც ბევრი ნიუანსები შეიძლება მართაც ჩვენმა ტელემაყურებლებმა არ ციცოდნენ და თქვენ ბძანათ ახლა ბატონ ჟიური შარტავაზე. მაგრამ აი ზოგჯერ არის ხოლმე ასეთი გამოთქმა რომ ადამიანი გმირობა ჩადის რაღაცა მომენტში და შეიძლება რაღაცა აფექტში ადამიანმა გმირობა ჩაიდინოსო. მე მაგალითად ჟიური შარტავაზე ამას არ ვიტყოდი და ვერც ვიტყოდი და რატო? მე მახსოვს ერთხელ ესეც შავნაბადაში იყო, დღემდე შავნაბადაში, როდესაც ჟიური შარტავა გამოდიოდა სიტყვით და იქ ახალგაზრდობა იყო, სულ ახალგაზრდობა იყო შეკრებილი და მე ერთ-ერთი ახალგაზრდა გამოვიდა მაშინ და ჟიურის გამოსვლის შემდეგ და თქვა რომ აიო ბატონი ჩვენი ლიდერიც ბატონი ჟიური შარტავას გამოსვლის შემდეგ მე უკვე ისეთი შეგნება მიჩნდება რომ მე მზათა ვარ ტანკს შეუვარდებო. თქვენ წარმოიდგინეთ, ამით ის გამინდოდა მინდა მე. ესე იგი, ჟიური შარტავა იყო ის პიროვნება, რომელიც მაშინაც კი მზად იყო იმისათვის, რომ თავის სამშობლოსთვის თუ დასჭირდებოდა თავი გაიჭირდა. Да, нормально, შესანიშნავ ბძანე თქვენ და თუ გასოთ გუშინაც აღნიშნეთ, რომ ეს აფექტის მოვლენა არ არის ეს, ადამიანის ცხოვრება განაპირობებს ადამიანის გმირობას, აი ლოგიკური დასასრულია, თუ გმირობა ჩასადენია რა. ეს ცხოვრება შეიძლება ყოველთვის ლიდერი, აი გაიხსენეთ მომენტი, როცა გამოდიან იქიდან და გამისკერი ამ დაიჩოკეო და გამისკერი გაგდავ ჟიზნი რა. ეს აფექტი ხო არა, ეს უკვე შეგნებული პერიოდი. მე როგორც ცნობილია იქაც, როცა უკვე ბატონ ჟიული ეს ჯგუფი დახვრიდეს, იქაც იყო მცდელობა დაჩოქების და
როგორც ცნობილია, მუხლებში ესროლეს. ია, მუხლებში ესროლეს და არ დაიჩოკა. არ დაიჩოკა, ეს ახლა როგორ შეიძლება ეს არ არის, ეს არის შეგნებული, გაცნობიერებული, გაცნობიერებული ქართველი ადამიანის გმირობა. Ჩვენ ისტორიაში რამდენი გმირები ყავდა, რომელიც ასეთივე ანალოგიურად ასეთი საქციელი ჩაიდინეს, ხო? ეს სამშობლოა, ეს სამშობლოსთვის არის და ეს შეუძლია ერთეულებს, ამის მაგალითები სხვაც აქვს ჩვენ, ხო, მაგრამ ქართული ჯარისკაცების გმირობების და ეს გმირი იყო, გმირი კაცი იყო და გმირულად წავიდა აქვეყნიდა. ბაზარბაც, აფხაზეთის, ჩვენ ბუნებრივი აფხაზეთის პრობლემებზეც უნდა ვისაუბროთ, უნდა ვსაუბრობდეთ, იმიტომ რომ ჟურის შატოვანს სწორედ აფხაზეთს შესწირა თავი და აფხაზეთს კი არა, საქართველოს მთლიანობას შესწირა თავი. მაგრამ იყვნენ ცოცხალი გმირებიც, რომლებმაც აფხაზეთში თავიანთი სიტყვა თქვეს და თქვეს ძალიან ლამაზად თქვეს ეს სიტყვა და სხვათა შორის საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. Da, ერთ-ერთი აქედან, ერთ-ერთი გახდათ სწორედ მე ვიტყოდი დიდი ქართველი და მართლაც სამშობლოზე უსაზღვრო შეყვარებული ადამიანი, რომლის სიტყვებია მე იმიტომ უჭერ საქართველოს აფხაზეთს ხარს, იმიტომ რომ აფხაზეთი საქართველოა და აფხაზეთი არის საქართველოს ნაწილი და ის ერთად უნდა იყოს. დაახლოებით ასეთი პერიფრაზია. ბატონი ჩვენი ოთარ ზუხვაიაზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში. ოთარ ზუხვაია იმ დროს, როდესაც ძალიან ეგზალტირებული იყო აფხაზები და ამ დროს ისინი მოქმედებდნენ სწორედ იმ ცნობილი სუსლოვის დოქტრინით, რომ აფხაზეთი უნდა გამოვიყენო ჩვენ და აფხაზი ხალხი საქართველოს წინააღმდეგ. ეს ხომ რეალობა იყო, ეს ხომ ვიცოდით ჩვენ და ჩვენ კი არ ვიცოდით, ეხლა იცოდნენ ყველა, ვისაც ეს უნდა ცოდნო და მაგრამ რა ღონისძიება იქნა ამისთვის ჩატარებული და რა იქნა ამისთვის გაკეთებული, ეს უკვე მეორე საკითხია, ეს არაფერი არ გაკეთებულა სამწუხაროდ და საუბედუროდ. და აი როდესაც ბატონი ოთარი მოტყუებით მიიყვანეს იქ ლიხში და ლიხში წერილი და წაიკითხეს და უთხრეს, რომ აი რამ წერილზე ხელი უნდა მოაწერო, მაშინ მან პირდაპირ უთხრა, თურმე როგორც გადმოცემით ვიცით, მაშინ ის ადლება იყო პირველი მდივანი და მინიცა საბჭოს თავმჯდომარე გახდა ბატონი ოთარ ზუხვაია და დაუთხრა: მე დავდგები ჩემი ქართველების მხარეს, დიახ, საქართველოს მხარეს უთხრა და მაშინ ადლებამაც უთხრა თურმე, რომ მე დავდგები ჩემი აფხაზების მხარეს, იმიტომ რომ ადლებას ხელი ვარ მოეწერა, ალბათ ის სიცოცხალე ვერ გამოვიდოდა იქიდან, მაგრამ საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად დატოვა ის შეხვედრა და წამოვიდა ბატონი ოთარი. ეს მე მგონია, რომ ეს არანაკლებ გმირობის მაგალითია ბატონო რამაზ. მე ვიტყოდი, რომ ოთარ ზუხვაია ამ კუთხით მართლაც საქართველოს ეროვნული გმირია. მე ამას პირველად ვაჟღერებ დღეს ამ ტელევიზიაში, იმიტომ კი არა, რომ ეს ან აფხაზებისთვის იყო ეს ღადაუშვათ ძალიან დიდ წამგებიანი და რაღაცა ტრაგედიის მომტანი, ან ქართველებისთვის, არა, პირიქით, მან ამით იქ ხელი რო არ მოაწერა, ამით მან მხარი ხაზე გაუსვა იმაც, რომ აფხაზეთი საქართველოა, საქართველო აფხაზეთია და ჩვენ ერთი ვართ. ჩვენ არა ვართ ცალ-ცალკე, ჩვენ ცალ-ცალკე ცნება არ არსებობს აფხაზეთი და საქართველო. ჩვენ ერთიანი ვიყავით და ეს ხომ ვიცი, ჩვენ თავით აღმოჩენებიდან მოყოლებული და თამარ მეფე და სხვადასხვა მეფეები და განსაკუთრებით ერთიანი საქართველოს მეფეები, ტიტულატურა ყოველთვის იწყებოდა აფხაზთა მეფის დასახელებით. აი აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ თქვენ ხოვოთ და ვისაუბროთ ბატონ ოთარ ზუხვაიაზე, იმიტომ რომ ეს პიროვნება მართლა ჩვენ უნდა წარმოვაჩინოთ, იმიტომ რომ ამ პიროვნებამ ძალიან დიდი როლი შეასრულა და სხვათა შორის ეს პიროვნება მე ჩვენთან იყო უმაღლეს საბჭოში, დეპუტატი გახდათ, მაშინ ჩვენ როდესაც ვიცი ეს იქ და როდესაც მოხდა ის რაც მოხდა, მე მაშინ ალბათ ყველაზე უფრო რეალური კანდიდატურა იქნებოდა ის, რომ ყოფილიყო იქ მაშინ მინისტრთა საბჭოს და მთავრობის ხელმძღვანელი, მაშინ შეიძლებოდა ეს უკვე ასეთი ტრაგედია და ტრაგედია კი არა, ასეთი კატასტროფული სიტუაციები არ განვითარებულიყო აფხაზეთში. რა სიტყვით თქვენ ამის შესახებ ბატონო მას? ბატონო ბურბან, უპირველესად დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეროვნულ გმირობამდე აიტანეთ ოთარ ზუხვაიას
odarzuba e spirouleba da misi misi sakmeebi. Ura gavixsedat es momenti martatsis zalyan tsurtul dros mouzea mas abkhazetshi chasula is martale dabadebuli ipo galshi da i kavolas kargat ichnobda da rotsa chavida is rotsa gaxta minsatsos tavshdomare zalyan bevri simtulis gadala khom moqta imton rom vitariba mashin uke dazabuli ipo gareshe mteri uke uke mokvedebda ik uke ise ipo rom ai თქვენ გახსოვთ ის რომ აი აფხაზებმა რა თქვის რომ აი არ გესურთ რა ჩვენ გასროლინეთ გასროლინეთ ესე ჩემი ყურით მათ მოსვენილი მე მეუბნებოდი ჩვენ აუცილებლად გასროლინეთ რომ თქვენ დაიწყოთ მაგრამ ეს აფხაზი ნამდვილი აფხაზი კი არ იყო მე ამას აფხაზს ვერ მივაწერ საერთოდ აფხაზს ეს იყო ეს მოსკიდული ხალხი რომელიც ამას სპეციალურად მუშაობდნენ ამას და აი გარეშე მტერი როცა ჩამოდიოდნენ იქ რაღაც ამ შესანიშნო კურორტებზე იქ უკვე იწყებდნენ მუშაობას პრაქტიკულად საქართველოს წინააღმდეგ და აი რა იყოს უკვე რა აი აფხაზები ცალკე უნდა იყოს ეს პოლიტბიურო და მაშინელით ამიტომ ეს ფერ სპეცსამსახურები მუშაობს ეს ღვიოდა ეს სიტუაცია და აი ბატონთანს მოუხდა ძალიან მძიმე პირობებში ახლა მე სამსახურები რომ მაშინ მაგრამ განათლების სამინისტრის პირველი მოადგილე ვიყავი და მე და ვაჟალოთ კებანიძე მაშინ ვიცე-პრემიერი იყო ერთი რამოდენიმე თვის განმავლობაში თითქმის ყოველ დღე იქ ვიყავით სოხუმში და აი აფხაზეთის უნივერსიტეტის პრობლემები რომ იყო გაყოფის იქ თეატრის დიახ ამაზონები საუბრო თავის ეს მოვლენები სულ ყველაფერი ჩემ თვალწინ გაიარა მოვლენებმა და აი ბატონო თერსო საბოლში იყო სულ აი ვცდილობდა რომ მოეგვარებინა აფხაზებთან სხვათაშორის აფხაზებთანაც შესანიშნავ ურთიერთობა ჰქონდა მას თვითონ პატივს წერდნენ აფხაზებიც კი მაგრამ ვერ მოხერხდა ეს იმიტომ რომ ისეთ აი ძალიან როცა გარეშე ძალიან ბერევა აი სპეციალურად და მეტუმეტეს ისე მოსყიდული აი ვერ მოგვარდა ეს დიალოგი ვერ შედგა ქართველებსა და აფხაზებს შორის და გადაიზარდა ეს ასეთ სერიოზულ კონფლიქტში და ეს სავალალოა უბრალოდ რომ ჩვენ ვერ შევძელით რომ საერთო ენა გამოგვენახა მოძმეერებს ისე რომ აი ეს ბატონობა მე მასე ჩაგეკითხები თქვენ ახლა ამზე სამსაკით შეეხეთ და მე მინდოდა ერთად კითხვა დამესვა თქვენთვის და რამდენად სწორი იყო აი თქვენ ჩართული იყავთ იმ პროცესებში იმ უნივერსიტეტის გაყოფის პროცესებში და რამდენად სწორი იყო და რამდენად მართალი იყო იცი იმ მომენტში ახლა იმ ტყავში რო იმ ეპოქის ტყავში რო ჩავდეთ ახლა ის სწორი იყო თუ არა აი ახლა დღევანდელი გადასახედია თქვენ როგორ ხედავთ ამას ბატონო რა აი ძალიან ძველი სათქმელი ეს ფათაშობს აი რასაყურელია კარგი არის ეს რომ ჩვენ პრაქტიკულად ნუ ეს ნიშნავდა რომ ჩვენ რაღაცა ცალკე ვეყოფოდით ხო ვეყოფოდით სხვათაშორის ახლა შეიძლება ცოტათი მაგრამ აი პროცესში როცა უნივერსიტეტი ყოფო და აფხაზები კატეგორიული წინააღმდეგი იყვნენ გარუნდოდათ მათ არუნდოდათ გაყოფა ნამდვილად ნამდვილად ახლა ამას მე მოვრაწელი ვიყავი ამის ამიტომ ამას ინგორანო შევედავება იმიტომ რომ თვითონ ჩემი თვალით ვაკ მოსმენილი და ამ პროცესში თქვენ ამ ისტორიული პროცესის მოწმებდა რასაკურელია და არ უნდოდა და იყო აი როგორ თქვენ რასვია როგორ რატო ერთი მომენტი იყო ჩვენ მე და მინისტრი ენოქიზე ჩავედით და უზარმაზარი მიტინგი იყო ოპკომის გარშემო ალყა შემოარტყა აფხაზურმა ნაწილმა უნივერსიტეტის და მე არ იქიდან ნუ თელი დღე ვიყავით იქ მეორე დღემდე პრაქტიკულად ვერ გამოდიოდით ნუ არ მე გამოვედით და წავედით ამ უნივერსიტეტში ამ ხალხთან ერთად და უნდა გენახათ იქ რატო და როგორ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება საქართველოს რომ ეს გაიყოს და რომ გამოიყოთ და ესე და როგორ და ესეთად უნდა იყოს და როგორ და იყო ეს რამდენად იყო ეს მაგრამ აი როგორ უნდა ყოფილიყო ესეთად ყოფნა ეს კიდე სხვა საკითხია როგორ უნდა ყოფილიყო ესეთად ამ დაძაბულ ვითარებაში ესე ერთად როგორ იქნებოდეს ამიგეთ აი იმას უნდათ რომ პრევალირება ყოფილიყო აფხაზური ნაწილის პრევალირება ყოფილიყო გაყოფა სინამდვილეში იყვნენ იმიტომ რომ თვითონ ყოფილიყვნენ წამყვანები ამიგეთ ეს ცოტა სხვა რამეა ხო ისე არ გამოვიდეს რომ
Iba tu secrete unde da, ce e nargui da. Iba tu unde da, arga copilico, iseru copilico, tweetul. Sar martori zala, unde sunt universitate copilico, rectorii Abhazi, rectorii Abhazi, e zis da. E hlais, e vanerit ce e lebo, da, se rusa titi nacionali cartul, bai, cu studente, visit, Abhazi, sunt universitate, era umbravle slobo, odhamuz da. Al 80-85% procente cartoane bine, da. Iar tu ai. Dar îmi place să fac să vedea. Asta te rog. Când ești cel xasu sau un dotat tavi antres practic, o tuton copil, dar arga copil. Nu, asta se ti asa e cu noi de odată. E clar, a ce e chema zoga de tăi, tu când axe de lichli serile, e să martat să o tăzi un băiat de cuvire mai cu un agitat mere cu ego dar. Rogor da ce ești pe simbol canalul să cam odiu de aici, da. Tunța Atâta bici, e ca o abhazgă de epară, da, e se cam uita. Cam uita, iman, trebuie ca să ne uita așa în limba, da, se lipsește cam uita, se lipsește cam uita, se cam uita, se lipsește cam uita, ai, aman muața era heli, cobahia, radleba muața era cobahia muața, da, ai zuba, arată să schels. Da, mai bine. Da, ai, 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 am denia de mieris, ar mai bine, da, atâta să se rola, cu ebi, zapați, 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 nu, ai să ți rar, exaltirebuli nu s-a, dar mi-a ne exaltirebuli, cu ei, care a controlat, stau, stau, ai gamosulia, bita, cone bita, se vine în are gamosulia, da, asta ti bole de ego, da, da, mi-a ne scoara, da, ai patul lui tare, martat să peresul stilul, dar rog, este șerghe miske, ai cu anait, că era scuit mașin, ratomara aici, ce este, cu ei nu s-a arțimba, gata, nu zene s-a pustat, nu mai. Atunci mă rog, ești prim-ministru, tu mi-ai gata să scoți lihul. Practic, mă la pare că e mai coru, o să zume un dublu nebulic, cu cum e. E bine, tot zilieri pe unul mai cu, zalie zilieri pe unul mai cu, da, arăt scotat, abhazep se asate zilieri pe unul mai cu, mi-aș lua. Pentru că e scoza, scoana era cea mai calim de buda, zale, zalta zona soroba, da, mi tot gauze se el, gada idu, dar gada des. Ისხდობა გადაზდეს და მე გადადებული სხვა აღარ ჩატარდა და მე ეს პაკეტი არ მომხდა ეს არჩევნები და ხო ჩვენ ეს უბრალოდ მაშინ პირველი მოადგილე და არძიმბას თვითონ არძიმბას და მთავრობის თავმჯდომარეს არჩევნა ერთ პაკეტში უნდა ყოფილიყო და რატომაც გადაითამაშა ჩამოსა და რეგი სპეციალურად რა ხო ჩვენ რაღაცა ისე რაღაც არ არის ბევრი რაღაცა მოი რაღაცა მოიმიზეს და გადაითანეს გადაითანეს სპეციალურად რომ გადაითანეს საერთოდ და ამან გასაკვირად ძალიან ცუდი მაგრამ იმის გარდა ბატონო რამაც სამწუხაროდ მე გამოიკვეთა ეს თურმე 10 თუ 8 თუ 8 კაცი იყო კიდევ კანდიდატურა ვინც ძალიან დიდ პრეტენზიას აცხადებდა მთავრობის თავზე ხო ზოგადად კი მაგრამ იმ სხვადასხვაზე მეტი არავინ არ იყო ის მაგრამ ახლა ოთარის დონეს იქ მე ხო გასაკვირად ოთარის დონე იქ ოთარი იყო მართლაც პრინციპული ვაჟკაცი და თავისი ასე ვთქვათ მან ძალიან კარგად ესმოდა აფხაზური მხარის აზრით, აფხაზური მხარის მენტალიტეტი, აფხაზების მენტალიტეტი იცოდა მან ძალიან კარგად. არაცხობდა ახლა თანამდებობაზე, რასაკვირველია, ახლა შეიძლება ქართველი ნებისმიერ ქართველი ნებისმიერ თანამდებობაზე გამოდგება, ის ცოტა ასე ვთქვათ გაივაზიშებდა შეიძლება, მაგრამ ამისანა გამოსწილი კაცი როცა ყავდა, ამისანა გამოსწილი პიროვნება და როდესაც იცი რომ მაგრამ ამ პიროვნებას აფხაზები თვითონ არ დაუჭერდნენ მხარს ბატონო რამა. Ai văzut că mizare este pe rog, îți vieri pe rog nebani. Adău ce te-l, mără aghiarebde. Aghia, imaș aghiarebde. Isinski aghiarebde. Mă gând, mă, abhaze, mă, sfătășurez, mă, și givi nominațiți mohsnăiți. Dar tu când ți-ar mă, gândi, am drut, givi, ți-ai tot, și ne-a gândit să acumită ministri, sulareco, ce ne-i asă tu cat, că abhaze, tu mă gândit să apjos, asă tu cat, nume autobusul dat scrile, se gândea mă vorbi. Da, s-a curul, ia. Ucă e dat scrimului. Ia, vezi, ce am zis, ia, scrile, ia, rachid, real, ce am zis, ia, rachid, da, gapt, hildi, da, ghida, da, asta, nu, mă grăm, vermo, hrte, zam, cuhar. Nu, așa, e peuri, rachid, pe vermo, hrte, peuri, zetul la ego, zetul la ego, mă grăm, scata, ce am zis, o, tu ești fan, colme, aset, ghidhoas, mașin mohta, e citcun, puci mohta, mașin, accent, au. Საქართველოში და ასე ხელისუფლება შეიცვალა და ძველ გამსახურდი აქედან განდევნეს, ვიცით ეს და სხვათაშორის ხშირად უსვამ ხოლმე მე ჩემს რესპონდენტებს ბატონო რამაზ ასეთ კითხვას, ძველ გამსახურდია რომ დარჩენილიყო
mai scăzută cerut, am atât bătoni ce ni ușor pasă cei elizbar jaurize au dat, dar mi-am zis da ușor să te gîți bătoni elizbar care au picat. Și eu am să putea rocopilu cu chiar și multe băieți care au dat cei nelor să cartă toți președintat. Abkhazeti dai care bude tuara. Dar mi cit am și mătușa ce mi-a vici abkhaze pisătri. Abkhaze sfat cerut și tot de rob, deși eu am să putea vo, eu copilu nebaru, nu să șelu compromisiți tăsul. Așa că cargo compromisiți răsăcruliți tăsul să ciro roi cu abkhazeti am xoițit. Ai așa tuiți, ci nu așa bătun gheață, văzut că turmă șerta vigața. Vigața xidășeli, ci nu aruți, dar vigața modi nu arăgă, ci e ciro bitmare am zăbat. Abkhazeti tu magle săptu, am temate tu imjele. Șerta da, mai confederația șerta oza turmă roi tavi tuiton tuiton am putut atunci da axlul buli am abkhazul. Xarestan da abkhazul im trebuie de facto xeli suplepatan. Da, ce ne trebuie nașterea vigața tu, șerleva confederația săpuzulze moxte săc. Sergei, abkhazebi, abkhazeti șemuz. Dacă tu în care ați să ne bat rasnișat confederația, este mai rasnișat, nu ne vizim într-o șeulie, am să opriți al urată, ca nu ne rad gavideți, imam că gândeam, da, și se da. Asta vorba, nu ca să te vorbim, este într confederație, cred că tu raport mi-te țară în aia, poți ce nu ne la nabici, nabici, unde ți-au vedet. Da, să vă spunem, așa le va ieși sau vor, mă grăbim, că mi s-a gândit pe. Am studiat și comprind, da, tu cu care să abkhazeți de abkhazebi, mi-e de vertem și dobiana, de departe și sevit. Zalem pe vreo colega, ca da ce în abkhazeci, zalem pe vreo, mi-e tuitom, vertem mi-e gobru de abkhazeci, dar să abkhazeci universități, dacă vor mă cer de vreo, ca un vertu spat care se vede, da, ai trebuit să-ți mă uți o de patron, unde ca ai pe vitare mă și abkhazebi, Abkhazeps, bistvis, qovla dauchilebelia sakartvelostan urtiertoba da sakartvelostan integratsia. Es ari gardovari, tu geopolitikura, tu vitarebis, dghevandeli vitarebit da unda gitkhat rom ragats ukve iseti dadebiti momentebi chven urtiertobashi ukve aris es nabdulat sakhezia. Zalyan bevri abkhazi chamodis sakartveloshi, zalyan bevri abkhazi Cornelul Sakatoshi, care nu era abhazic, am zis, Saul, etc. Este procesul, dați pe bulia. Icaz, sfata și oris, care nu era șereul Corcelibia, abhazic, sunt begrele și oris, de ca urmați horurile și oris, vor să vedeți logosca maximă informație, este rău. Scorul ăsta, stau și canonul lui Biak, este de scanonul lui, stau și tot mocmetem, stau și tot. Ai stat impulsazele să ucidă. Anul canon fer gada uhal. Ce e ghetit, zale, serviciul mamă zărăbelie să este economică. Economică. Ai roșie ochidu, te hăt cu adhot, sacatul ăsta pahares, batul și ochidu, batul ăsta, vere, ca da vina sunt sohum și. Ai hotuan la timp ce ați hora, rahte, ba sacatul ăsta pahares, dar agorare sohum, dar agorare e ictam hare. E megetam pe bătă. Și miște, scu ce ansă, scu e lăbără, să hrăzia. Da, mă scu hedea o scălchiera. Ici ne gău nebă de ciună, ciună, au așe neptu, mă ați șveițarii ați fost abkhazeci. Dar așa șveițarii să așe neba. Ramdă nechare de agere de bă, șveițarii să așe neba. Da, o dat să amătă te legavi, da, o dat te legavi, da, da. Ratum, ratum vera așe neba. Iseri, sakartului și sakartului și vire, mi hvela pers, hvela Helisoplevis, Helisoplevis, sorry politica, n-am duilat sorry politica, arăsă că toate ma, să arșebiți le arăm nișnu, tu dați gusi de li, s-a gamorot sa parlamente stau și domare, tavidam bolom de hoelteri parlamente este buda, da, umagles doli se ceata, da, eschi de vertel, metolim si mazerom, cel Helisopleva zatari, hvela naiv, urtier tobaze, hvela naiv, tademit urtier tobaze, abhazit tadaj, și anii mă sahleu mă zatari, Canțhobit, canțhoba, halk și setiero, se coalorită, tana, scorebis, garda, ce n-ar pe arba, abhazeta, da sa copi, da? Mohta, aici, rat, mohta, badonul ramas, da, aici, ce n-am at, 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 Dar cel martat mentalul a dat două dar vici ce n-a făcut să nu tiere tot. Am asta în asta și rest. De tot mai cel mai de alem trei noale pirone bam. Romul s-a făcut să nu tiere tot. Dar asta și rest. Zalem
კარგი და ძალიან ასეთი ასე თქვა და დადებითი ურთიერთობა ეს გახლავთ ბატონი ალუ გამოხარია, რომელმაც ჩამოიყვანა აქ აფხაზები და ჩვენ შევხვდით მათ. Ჩვენ შევხვდით მათ და ამ აფხაზებთან ჰქონდა და ჩვენ მე როდესაც გაუგნებული დავჭი, როდესაც იმ აფხაზებმა ჩვენთან ქართული სიმღერებიც კი იმღერეს და ააშღერეს. Da, ისეთ შეიძლება დამჭა, რომ ესე იგი ჩვენ სწორედ ერთნი ვართ. Ჩვენ ერთი ეთნოსი ვართ, საიდანღაც ერთიანი მიდა, ერთიანი კულტურა ვართ. Ჩვენ ერთნაირი ესე იგი გენეტიკა ერთი გვაქვს ჩვენ აფხაზებსა და ქართველებს. Და ამიტომ ეს არ შეიძლება ცალ-ცალკე იყოს. ეს დროებითი მოვლენაა და მე შემიძლია განსაკუთრებით მეუთხრა ჩემს აფხაზ ძმებს და დებს და აფხაზ მეგობრებს უთხრა, რომ აი თუ მე ვიცი რომ ისინი უსმენენ ჩემს გადაცემებს, ბატონო რამას, და უთხრა მათ რომ იცით რა, ჩვენ რა დღეს რა ხვალ რაზე ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ერთად, ჩვენ აუცილებლად ერთად დავძლებით, ერთად ვიმუშავებთ, ერთად მოეფერებით ერთმანეთს და კიდევ ერთხელ ერთად ვიმღერებთ ჩვენ ვარადას, რომ იცოდეთ ჩვენ ძირფაც აფხაზებო, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. კიდევ მოლე მოწოდება და სხვანაირად შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ სხვა არა ვართ, იცით რა, ჩვენ ერთნაირი გენეტიკის მატარებელი ვართ. 40% ეთნოგენეზის გამოიკვლიეს მეცნიერებმა ბატონ რამაზ და 40% საერთო გენეტიკა აღმოგვეცა ჩვენს აფხაზებს. კი, ჩვენი აკადემიკოსი რამაზ შეგელია მუშაობს სოციალურ გენეტიკაში და ეს დადგენილია, რომ ქართული წარმოშობის ეს დიახ, ესენი არ არიან 40-ზე 1%-ია. დიახ, ეს არიან გარკვეული ნაწილი, ახლა აფსუებს გარკვეული ნაწილი, ისინი ასიმილაციას განიცდიან. ასე ყველგან არის შერეული, შერეული ყველგან რა საგროვია. ყველგან არის შერეული, მაგას ბატონო რამაზ, თქვენ როგორც მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი და როგორც ამ წლების განმავლობაში თქვენ ყველაზე რთულ მომენტში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელი, მისი რექტორი, თქვენ ასაკურველია, თქვენ დღევანდელი თქვენი განათლების სისტემა იცი ძალიან კარგად გესმით და თქვენი ასე ვთქვათ გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს ჩვენ, აი თუნდაც ჩვენ ერთი 20-30 წლის უკან, ახლა მე საბჭოთა პერიოდს არ გულისხმობ, ნამდვილად იმ საბჭოთა პერიოდის შემდეგ დამოუკიდებელი საქართველოს შემოყალიბების შემდეგ როგორ განვითარდა ეს განათლების სისტემა და დღეს რა ეტაპზე ვართ და საით მივდივართ. იქნებ ამის შესახებ ჩვენ ტელემაყურებელს მოასწროთ, რომ იმიტომ რომ განათლება ეს არის ახალგაზრდობასთან დაკავშირებული. ახალგაზრდობა ის ყვანილი დღე არის. იმათმა უნდა აიყონ მერე ის ტვირთი, ის ჯვარი, ძიმე ჯვარი, რომელიც ჩვენ დაგვაკეცრა განგებამ. Da, mereu, ce nici joare, nu atunci dacă da vă luți, da, imi mat, unde a taron, mereu, da, imi mat, fără un roa taron, am isat, imi mat, au să-l bați, ir de bat, sodna, ir de bat, gana treba. E, bantul meu, ar da ghicca, tu mă fa, mă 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 ce, rectorul meu, poate să-mi ține period, ce e, sari, atunci da, torme, spidan, ori atâta se expande, un zimes period, ce e, sa, batla, qualapit da ingra, în period, ce, qualapit da ingra, da, იქიდან იმ პერიოდმა და მე შემდეგმა პერიოდმა მე უკვე ახალ ხელისუფლებას ბევრი სავალალო შეცდომა დაუშვა, რასაკვირველია მეცნიერების და განათლების. მეცნიერება და განათლება განუყოფელი რამ არის ორი რამისგან და ინსტიტუტების გამოყვანა აკადემიიდან ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა ჩემი ასეთ პერიოდში და განადგურდა პრაქტიკულად, აი მეცნიერები ლაბორატორიები დაიხურა, აი უნდა გითხრათ, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 80 ლაბორატორია დაეხურა ჩვენთან, რამდენივე სამეცნიერო ლაბორატორია წარმოიდგინეთ, აი ფინანსების გამო და ხალხი გამოირჩა მეცნიერებას, ბევრი პროფესორა, ბევრი ესეთი გაუთვალისწინებელი ნაბიჯები გადაიდგა, საბალალო ნაბიჯები გადაიდგა, იქითკენ რომ აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად თითქოს უნდა შეცვლილიყო უკეთესობისკენ, მაგრამ ნუ მივიღეთ ძალიან ცუდი შედეგი. ახლა აი დღეს რასაკვირველია სხვა ვითარებაა და ახალი გამოწვევებია, უნდა გითხრათ, საერთოდ განათლების მეცნიერების განათლების სისტემაში ახალი გამოწვევებია სრულიად ახალი. აი ახლა სამყარო დგას ძალიან დიდი რევოლუციის წინ, საერთოდ სოციალურ დაგრეტინაში. აი საინფორმაციო ტექნოლოგიებს შეცვლიან გარემოს აბსოლუტურად. ეს ამ თვალსაზრისით, აი ამ თვალსაზრისით ძალიან უპრიანია, რომ ჩვენ სწრაფად გადადგეთ ნაბიჯები ახალ ტექნოლოგიების შემოტანის, ახალი
განათლების სისტემის ახალი გამოწვევების მიმართ უპასუხოთ ახალ გამოწვევებს. Აი, სწრაფად იცვლება მიწოდება ინფორმაციის მიმართ. ძალიან დიდი სივრცეა ინფორმაციული და ძალიან დიდი ინფორმაციული ნაკადები მოდის საზოგადოებას. თქვენ ხედავთ რა ხდება, ხო? სამყარო ესე დაპატარავდა, რომ ერთ-ერთად გადაიქცა. Აი, სადღაც უშორეს ადგილზე რაღაცა რო ხდება, მაგრამ აი აქ ხდება. Ეხლა ამა დააპატარა ისე, რომ ადამიანი ერთი შეიძლება ცხოვრობდეს ამერიკა, აი მე მეგობარი ყავს ამერიკაში, თითქოს ყოველ დღე თითქოს ერთად ყავასობთ ერთად ისეთი წარმოიდგინე. ისეთი სარი ცნობიერება დღეს სხვანაირი აბსოლუტურად. ამიტომ უკვე სწავლების მეთოდებიც იცვლება მიწოდება. Საერთოდ სოდრის მიწოდება ეს ცალკე მეცნიერებაა. ესე ესე მარტივი არ არის. Აი თქვენ შეიძლება დააყაროთ ადამიანს ეგრევე და აი ისწავლე ისე უსისტემოდ. ეს შედეგს არ იძლევა. აქ მთელი ამას ყავს თავისი პროფესიონალები, აი სოდრის მიწოდების პედაგოგიკის. ეს ძალიან სერიოზული საკითხია, როგორ უნდა მიეწოდოს სულ რა ფორმით, რა ინსტრუმენტარით ეს. Ამიტომ ეს ახალი გამოწვევების სწრაფად შლის სამყაროს, სწრაფად შლის სოციალურ გარემოს. Და დღესაც ახლა ჩვენ ხავ შესანიშნავი ახალგაზრდები უნდა გითხრა და არაჩვეულებრივი ნიჭიერი ახლა ქართველი კაცი რო ნიჭიერი ახლა ეს დამკვიდრებულია და ხშირად მეაწერენ იმას ახლა ჩვენ უსულ ამბობთ რომ ყველა ქართველი აი ყველაზე ის არის ქართველი არის ქართველი გამორჩეული ნამდვილად არის ნიჭიერები ყველაფერი. Რო გადახედო ახლა ჯერ მარტო კულტურას გადახედო რა მნიშვნელოვანი რამ ხდება რა ჩვენ კულტურის სფეროში სად ვატიკანში არის ჩვენი ეს აგერ ევროპალიაში ამაში უაბრავი რამ ხდება ის რაც საქართველოს წარმოაჩენს ეს არის მეცნიერება ეს არის კულტურა ეს არის განათლება და ეს ხო შემთხვევით არ ხდება რა ახლა წარმოიდგინეთ რომ ჯერ მარტო რა სიამაყეა რომ თქვა რომ ამდენი მომღერალი ყავს საქართველოს ლასკალაში და მეტროპოლიტენში და სადარ ღერია ხო? ამდენი მეცნიერია ქართველი 1500-ები ხო სპორტსმენებზე მივალი ხო? აი ამდენი მეცნიერია 500-მდე მეცნიერია ხო დღეს უცხოეთში აქ გაზრდილი ხალხი რომელიც მუშაობენ იქა და წამყვან ცენტრებში ესე კი არა რაღაც მეორე ხარისხო წამყვან ცენტრებში ხო იყო ქართველი სტუდენტები ახლა მე რამდენი სტუდენტი ნასაში არიან ამობენ ქართველები ბატონო ნასაში ნასაში არიან კი ქართველი არის ქართველი ძალიან წამყვან პოზიციაშია ნასაში ქართველი ისე არა მარტო ნასაში იქ ახლა უფრო მნიშვნელოვანი ცენტრებიც არის სადაც ქართველები არის ვი ნამდვილად ფიზიკის ყველაზე წინა ხაზი მეცნიერების ყველგან არიან ქართველები რამ ჩვენ ქართველი სტუდენტები ხა რამდენი სტუდენტი შემიწყვე ხელი წასულიყო საზოგადო სასწავლებლად და მე რო ჩავიდოდით იქ არა აი ყველა სტუდენტები ქართველი სტუდენტები იყვნენ აი გამორჩეულები რამდენად ისე რომ აი ჯერ შევხედოთ აი საქართველოში ხო ჩვენ სტუდენტები ოლიმპიადებზე ინფორმატიკაში ურთულესი ოლიმპიადებზე ფიზიკაში ოლიმპიადებზე ოქროს მედლები ბრუნდებიან ხო ეს ხო ეს პატარა შედარი პატარა ქვეყანაა მაგრამ ძალიან ინტელექტუალური ძალიან ინტელექტუალური ქართველი ადამიანი აი ახალს ისურტავს ისეთი კოგნიტიურობა აქვს ისეთი აღქმის უნარი აქვს იშვიათად აი ადაპტირების აღქმის ამიტომ ეს ძალიან ჩანს ქართველი კაცს და ჩვენ ძალიან სწრაფად განვითარდება ხო მე ვხედავ ძალიან დიდი ნიჭის მატარებლები ვართ ბატონო სირთულეებისა ძალიან სწრაფად გადავლა ხო ბევრი მას ბარსე ძალიან საინტერესო წამოწყება ახლა განათლების სამინისტრო მაგრამ მაგისტრატურის ერთი წელი შეამცირეს ბაკალავრიატის ერთი წელი შეამცირეს ეს რიჩი ეს ცხოვრება განახობს ეს აუცილებელია ეტო ახლა იმდენად საინფორმაციო ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად შემოდის რომ ის ძველი სწავლების მეთოდოლოგია რაც იყო ეს ხო ეს ვეღარ მოხერხდება იმ ხაზით სწავლა, იმიტომ რომ ისევ ძველებურად რომ ვისწავლოთ ადამიანს სამი ცხოვრება არ ეყოფა ამ დღევანდელი ცოდვის ათვისებისათვის. აი იმ მეთოდოლოგიით. ამიტომ ამას სწრაფად ჭირდება ადაპტაცია, სწრაფად ჭირდება ახალი ტექნოლოგიები შემოდის და ამას
ჩვენ ვერავინ გააჩერებს ამას, ეს თავისთავად ხდება. აი ხლა არის მაგალითად ძალიან სერიოზული საუბარი, რომ ხელოვნური ინტელექტი შევზღუდოთ, შევზღუდოთ რობოტების ისე, შევზღუდოთ, რომ შესაძლებელია საშიშროება იყოს, რომ რობოტები გაბატონდნენ ადამიანებს. მაგრამ თუ ადამიანი შექმნილია და როგორ შეიძლება ეს, მაგრამ შეიძლება თორმე. აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეხლა ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები გაცილებით აჭარბებს ზოგადად, აი ხედავთ თქვენ, რომ ხელოვნური ინტელექტი, კომპიუტერები ეთამაშებიან მსოფლიო ჩემპიონს ჭადრაკში. დაუგებენ. დაუგებენ, ხომ? და ეს უკვე, ეს უფრო იმდენად სწრაფად ვითარდება, კიდევ უფრო სწრაფად ვითარდება. შემოდის ახალი კვანტური მანქანები შემოვიდა ეხლა, რომელიც აი საერთოდ სასწაულია რაღაც, სასწაულია რაღაც. აი ერთ კუბიტში არის იმდენი მილიარდი, იმდენი ტრილიონი ოპერაცია, რომ უბრალოდ წარმოუდგენელია ეს. სამყარო მიდის ძალიან სწრაფად ვითარდება და ამას ვერ აჩერებს ვერაფერი. მეცნიერულ პროგრესს ვერ გააჩერებ. თქვენ ვერანაირად, რომ აი შეზღუდვები შემოიღო და აი აქ არ განვითაროს იქ არ. ეს თავისთავად მიმდინარეობს ეს პროცესი და რომ ეს განათლების სისტემასაც ცვლის, მეცნიერებასაც ცვლის რასაკვირველია. ჩვენ ყველა ხონა უნდა ეხმაროს ჩვენ ქვეყანას, რომ ჩვენ ქვეყანაში მეცნიერება განვითარდეს. ინტელექტუალური კაპიტალია ჩვენი სიმდიდრე. იმიტომ რომ თუ ინტელექტი არ ექნება ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი ინტელექტი შემოვიტანეთ იმ დროს, როცა საერთოდ სოფლიოშიც იშვიათი იყო, აი გელათის აკადემია მაგალითად, ხო? ფაზისის აკადემია. ფაზისის აკადემია უფრო ადრე. უფრო ადრე იყო რასაკვირველად. ეხლა 10 წელი არის ბოლონია. ბოლონია მე ჩვენ მე იყო გელაცდემის შემდეგ. დიახ, დიახ. ისე რომ ახალი ათინა და მეორე ერსა ეს შემთხვევითი არ არის ეს ეს საერთოდ რომ გელათი იყო ერთ-ერთი პირველი უმაღლესი სასწავლებელი. თუ რაღაც დავარქვით უმაღლეს სასწავლებელს და ჩვენ ეს ერივა, თუ ჩვენ ინტელექტუალური ერივა, ჩვენ პრეტენზია გვაქვს ინტელექტზე. მე ქართულ ერს ყოველთვის ცდილობს ქართულ ერს თუნდაც უმარტივესი რამ ავიღოთ ახლა. ქართული ადამიანისთვის აი აუცილებელი რომ შვილმა დაამთავროს უმაღლესი სასწავლებელი, ხო? მაგრამ ახლა შეიძლება ბანალურია, რასაც მივამოფ ახლა, მაგრამ ესეც გამჯდარია. სოციალურ ფსიქოლოგიაში რომ აი იყოს წარმატებული, იყოს განათლებული, იყოს რასაკვირველია. ხო, ეს არის ჩვენში ეს, ეს ამას ყველას მინდა რომ შვილები ყავდეთ. ყველას უნდა რომ ეს ახლა ადრინდელ პერიოდში მეცნიერი და პროფესორი იყო მაგალითი იმისა, რომ აი როგორი უნდა, როგორი გზით უნდა წასულიყო ახალგაზრდა რა. და ხო ჩვენ საბჭოთა პერიოდზე ვადარებთ ხოლმე, ხო ისტორია იმისია, რომ ადამიანმა ისწავლოს, ისტორია განსაზღვრულია ყველაფრის. ისტორია ძველი კი არა, იქ კი არა ისტორია. ისტორია სულ მოსდევს ადამიან ქვეყანას, სულ მოსდევს, მომავალს მოსდევს ისტორია. საიდან მოდის ფესვები, საიდან არის გენეზისი ქვეყნის, ხო? ანუ ეს ყველაფერი იწყება აი იმიდან, სურვილით სწავლის, სურვილით განვითარების. ეს ქართულში დევს და ამიტომ ეს ეს გასათვალისწინებელია, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად უნდა მივზდიოთ ამას ყველაფერს. დიდი მადლობა ბატონო, ამას თქვენ ბრწყინვალებთ ძანეთ. აი სხვათა შორის ეს ყველაფერი რაც ბატონო მამას მაბძანა, მე ვფიქრობ, რომ ეს მარტო ქართველ სტუდენტობაზე და ქართველ მომავალზე არ ვრცელდება, ძირფასო ტელემაყურებლებო. ეს არის სწორედ იმ აფხაზებზე ვფიქრობ ჩვენ და იმათზე, იმათ მომავალზე ვფიქრობთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ და ჩვენ როცა ერთად ვიქნებით, სწორედ ეს ყველაფერი და ეს სიკეთე, რაზეც არის საუბარი და იცე კარგად ჩამოაყალიბა ბატონმა რამაზმა, რომ უკეთესად ალბათ ვერავინ ვერ იტყოდა მას. იმიტომ რომ ეს არის მომავლის ტექნოლოგიები, ეს არის მომავლის სიახლეები, მომავლის ინოვაცია, საერთოდ მომავლაზე გათვლილია და უნდა გითხრათ ერთი რამე, რომ ჩვენ სწორედ აი ამიტომ გვინდა, რომ ჩვენ ერთად ვიყოთ და აფხაზეთი არ უნდა იყოს და აფხაზები არ უნდა იყონ ჩამორჩენილები ამ ცხოვრებას და ისინი ჩვენთან ერთად უნდა ვიდიოდნენ და წინ უნდა მიყვებოდნენ ამ ცხოვრებას. ბატონო რამაზ, და ბოლო თქვენ ეს კი თქვით, თქვენ ასე ვთქვათ სიტყვაში თქვენს გამოსვლაში, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს
ai sabolod mai întâi când rugor picopt, ai abxaze deschid mimovadic zarogurariz, mai armi darom, ai aris aste de gamot mazalean cete, xatrul gamot carom, shoria gurcistaram de, nu este perid nere xatrul bismir, aris da aset va dam pe trebuie terminia da, mai shoria abxaze tham de armi da, mai ru este termini mai abxaze te rog tva, magram. Memor ce am trecut și asta trebuie să șori o da bade de metri, da da o da bade să rese, o da bade să mă gluat, să am și-o văzut și n-au ținut. Să-l zvaibă. Da, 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 da. Tu e rogor pe clot, mai șori homar are o da bade de. Ara, șori n-a biot, ai simptome pe care tu mă cot, cu ideea, ca zgavi miori. Ari am mis țina pe rubarul, dar e strapat, dar nu te-ar deba bolile. Țani e strapat, pe aset pe cop. Eșcoală primară moșteba, apăsăm un aici, sau din rai, răs, ciamu toale, cei răs, răs, pechtele bici, sacatul să, da, ax, sacatul, serozul pechtele bici, n-am duilat, mereu mi-am turle, pitai, mereu mi-am turle, ce mi-a ciamu toal, targe, bici, sadat, mesinere, bici, sadat, ce, armate mule bici, am secat și tu nei sargi blos, apăsăm bats, coala peri, bici, răs, sacatul, da, când am mi-am urepro, când am arăt cu bici, am urepro, da, brun de bici. Dabrul de va, tipul se arată la domiciliul meu cei sas, dabrul de bit. Și dabrul de bit, ce dobie, da, isinic, dabrul de bit, tviliși, da, odgan dabrul de bit. Și în tot, e toplivate, șemhodri procesie, ce i kit sau altu isinic, samul, ce ne tieni, vi knebit, auzilebat, amas. Tidim al doba, vadon, amas, asta te optimistori, gant, obit, ceni. Șefădris, ați văzut, finalizatul este, martie a trecut pasul telemac, problemă, ce înțeleg, s-a interesat pe Rune Vărsan Paton, Ramas, Horodesan, Academicostan, dar martie la indienii ramei, cu adres sacro, ne dar tu ne vrei, oameni, spala pe reale, ce în s-a sargat, ce ni urtier, tobis, adgenis, da, ca un job, se spisti, s-a resets, spala pe reale, ca tu ne-i da, ichit că nu dați auides, ჩვენი სიყვარულით უნდა აღვადგინოთ, ჩვენი სიყვარულით უნდა აღვადგინოთ ჩვენი ურთიერთობა, რომელიც ახამდე ჩვენ არ ჰქონდა და რომელიც ცოტა ჩავარდა გვაქვს ახლა ეს რამდენიმე ათეული წელიწადია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით, ერთად ვიქნებით და ჩვენ ერთად მოვეფერებით იმ ჩვენს გმირებს, რომლებმაც მართლაც, მართლაც ჩვენ შეგვიქმნეს იმისი წინაპირობა, რომ ჩვენ როგორ უნდა ვიბრძოლოთ სიყვარულისთვის და არა ადამიანის რაღაცა სხვა უფრო არასასურველი პროცესების განვითარების ადგილი. ჩვენ სიყვარულს უნდა ვიბრძოლოთ და ამ სიყვარულში მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა, მომავალში. დიდი მადლობა.